იმ სასჯელახსრულების დაწესებულება ერქვა მაშინ. სასჯელახსრულების დაწესებულებებში, სადაც თქვენ იყავით. ყველგან იყო გადატვირთულობა, თუ იყო ისეთი საკანი, სადაც თქვენ გქონდათ რეალურად 9 წელი მოგიწიათ, ხო? წინა ხელისუფლების დროს პრაქტიკულად 9 წელი უწყვეტად იყავით ციხეში. გქონდათ თუ არა ერთხელ მაინც 9 წლის განმავლობაში საწოლი? საწოლი თუ გქონდათ, საწოლი თქვენი ერთხელ მაინც, რომელშიც სხვა არ იძინებდა. მაგას ვაყიდებდი მთელი 9 წელი ნეტარი მქონოდა ჩემი ხან იქ მეძინა, ჩემი საწოლი, მე არავის არ მქონდა. ისეთი პერიოდი იყო, მაგას ვაყრდნობდი რომ მქონოდა ჩემი საწოლი. რიგ-რიგობით გეძინათ? დიახ. ძინეულ ასე ვეძინა ვიყუდებული რა ერთმანეთს. მიყუდებულს კედელზე გეძინათ.